Студияში ჩვენ გააცემის თანაავტორი, ჟურნალისტი თინათი ნერაძე შემოიერთება. Საღამშვიდობის ციკო. Ეს ერთი წელი, რომელსაც თქვა მინი შეჯამების ამბიციაც გვაქვს ახლა ჩვენ დღევანდელ გადაცემაში, სავსე იყო მოლოდინებით და იმედგაცრუებებით ეს პოლიტიკასთან მიმართებაში. Არც არის გასაკვირი, იმიტომ რომ 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები, მოლოდინები ამარჩევნების შედეგებთან დაკავშირებით, რომ ბოლოს და ბოლოს მეტნაკლებად დაბალანსებულ ხელისუფლებას მივიღებდით ისეც, რომელიც ევროპულს ნელ-ნელა მიგვამსგავსებდა. Მერე არჩევნების შედეგები, შემდეგ უკვე საერთო ოპოზიციური ბოიკოტი, ამას მოყოლებული საერთაშორისო ჩართულობა უპრეცედენტო უახლეს ქართული ისტორიისთვის, მიღწეული შეთანხმება, რომელმაც ახალი იმედი გააღვივა და ისევ იმედგაცრუება, როცა ანულირება, ანუ იმედების ანულირება გამოგვიცხადა ქართულმა ოცნებამ. მოდი, შენი თვალით შენ მიყვებოდი, შეიძლება ასე ითქვა, მთელ სამ პოლიტიკურ პროცესებს, კულუარებსაც ადევნებდი თვალს და შენი თვალით დანახული ეს ერთი წელი მოკლედ მოგვიყევა. Კი, ნამდვილად, როგორც მოყევი, ყველაფერი ზუსტად ასე იყო, გეთანხმებით, ერთი წელიც და საერთოდ მართლობის 9 წელიც მარტივად ერთ წინადადებაში შეიძლება ასე შეჯამდეს, რომ ევროპა გავაოცეთ ნამდვილად, ოღონდ არა ისე. ზოგიერთი დავამუნჯეთ კიდეც, ხო, როგორც დავამუნჯეთ კიდევაც. ამერიკა საერთოდ გავაბრაზეთ, გაბრაზებული ვარ, რომ მოგწერეს, მაგრამ ისე არა, როგორც ეს დაპირების სამებრი იყო, რომ დემოკრატიით უნდა გაგვეოცებინო, სულ სხვანაირად. Легитимации кризис чишесулма ქართულმა ოცნებამ ევროპული საბჭოს პრეზიდენტი ისე გადააგდო, რომ არც იმაზე უდარდია რა შედეგები მოყვება ამას და არც იმაზე თუ სადამდე შეიძლება მიიყვანოს ქვეყანა ამ გზამ. თუ წლების განმავლობაში ოცნებებს ქმედებებს დავაკვირდებით და გავაანალიზებთ, აღმოვაჩენთ, რომ დასავლეთის კიდევ ერთხელ გადაგდება ამ ყველაფრის სრულიად ლოგიკური დასასრულია. Ახლა მთავარია მოხერხდეს, რომ ეს ქვეყნის ევროატლანტიკური და დემოკრატიული განვითარების დასასრულით არ აღმოჩნდეს. Სანამ დასავლეთის მეორედ გადაგდებამდე მივიდო და ოცნებამ გამოიარა დასავლეთისვე შეფასებით ლეგიტიმაციის ზღვარზე მყოფი არჩევნები, სადაც ყველა გაუმართლებელ მეთოდს მიმართა. დაშინებით, შანტაჟით, მოსყიდვით და ძალადობით მოახერხა, რომ თამარ ჟვანიას ცესკოს 48% დააწერინა. ასეც სრულიად ოპოზიციური სპექტრის პროტესტი და ბოიკოტი მოხვა. პროტესტი კი ოცნებამ ჩვეულ სტილში წყლის ჭავლით უპასუხა. მერე ერთპარტიული პარლამენტი შეკრიბა და ჩვეულ რეჟიმში გააგრძელა ცხოვრება საკუთარი სიმშვიდისთვის, სახელმწიფო უწყებებს რკინის ჯები ჯებირებიც კი შემოარტყა და საპარლამენტო საქმიანობას ასე ჯებირებს მიღვა მიხო ხელი. ეს კადრები არც მაშინ ყოფილა კარგი საყურებელი და სანახავი, მაგრამ მაინც კიდევ ერთხელ გადავავლო თვალი მეტი თვალსაჩინოებისთვის. Ჩვენ რომ მოგვიწევს დარჩენა პარლამენტში, ახაც ვხედავ პრობლემას. Და ამურთულეს კრიზისში მათი სოციალური ხარდაჭერა ქართული ოცნების ხელწერად იქცა. თამამად ვიტყვი, ჩვენ პირნათელი ვართ ხალხის წინაშე. არჩევნებიდან მალევე კი კაცი, რომლის თაოსნობითაც ეს ყველაფერი მოხდა, ადგადა პოლიტიკიდან წავიდა. უბრალოდ თქვა, რომ მიდის. ივანიშვილის წასვლის არც მანამდე დაუჯერებია ბევრს, მაგრამ ისედაც მყარი ეჭვები მალევე დადასტურდა, როცა ოცნებისათვის საჭირო მომენტში ჩრდილში გადასული ოლიგარქი გამოჩნდა და გადამდგარ პრემიერ-მინისტრს მოღალატე ეძახა. სანამ საუკეთესო კრიზის მენეჯერი მოღალატე და სულ ბოლოს კი ბოლი გახდებოდა, ქვეყანაში პოლიტიკური კრიზისის გადაჭრა ელჩებმა აიღეს საკუთარ თავზე და ასე დაიწყო შეხვედრებისა და რაუნდების დაუსრულებელი პროცესი. ბევრი ღამე გავათენე ჟურნალისტებმა მოლოდინში, ქვეყანაში არსებული ყველა დასავლური წარმომადგენლობის კარ
მხართან. Გაჯიუტებული ოცნება ვადამდელ არჩევნებზე წითელ ხაზს ავლებდა და ქვეყანაში პოლიტპატიმრების არსებობას ცხადია არ აღიარებდა. Საბოლოოდ მიშელის შეთანხმების პირობებიდან მხოლოდ გათავისუფლებული რურუა და მელია შეგრჩა. ყველაზე მეტად კი ფალაკვაძე, კობახიძე, პაპუაშვილის ერთნაირი ფეხსაცმელები დაგვამახსოვრდა. Შეხვედრებმა ამჯერად უკვე ევროკავშირის ელჩის რეზიდენციაში გადმოინაცვლა. Ათიანი შეხვედრა დასრულდა ისე, რომ ვერანაირ შეთანხმებას ვერ მიაღწიეს დანიელ სოლმა შეხვედრაზე, რაც შეიტანა, ისე ის გამოიტანა. Ქართულისთვის ხრიდან პოლიტიკური შეთანხმების ამოწურულად გამოცხადება უალტერნატივო ნაბიჯად ესახება. ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ლიდერის ნიკა მელიას განეიტრალება ივანიშვილის გუნდმა საპარლამენტო არჩევნების გაფორმებისთანავე დაიწყო და ასე გადაერთო თვითმმართველობის არჩევნების სამზადისზე. მეორედ შეუწყვიტა მანდატი, რომელსაც მელია ისედაც უარს ამბობდა და უკვე ერთხელ გადახდილი გირაოს არ გადახდის გამო პოლიტიკურად მოტივირებულ საქმეზე დააპატიმრა. მაგრამ დაპატიმრებაც არის და დაპატიმრებაც. ამისთვის ოცნებამ ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ოფისი შტურმით აიღო. გიორგი გახარია დღეს პრემიერი და დარწმუნებული ვარ კიდევ კარგი ხანი იქნება. ის ვისაც დაუჭერს ჩვენი გუნდი მხარს. არ განიხილება საკითხი იმის შესახებ, რომ არ იქნება გიორგი გახარია, შესაბამისად ამ თემაზე ვერც გაქცევთ პასუხს. ამ წუთას ეს არ განიხილება. საქართველოს პრემიერ-მინისტრი არის გიორგი გახარია, მას სულ ახლო ხარს აქვს დამტკიცებული თავისი მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობა, ამიტომ არავის არ განიხილება. ვერ არდგას ეს საკითხი და თუ დადგება ეს საკითხი პრემიერობის პრემიერის შეცვლის შემდეგ ჩამოყალიბდება. მე მივიღე გადაწყვეტილება გადავდგე დაკავებული თანამდებობაზე. პოლიციამ ერთხმად მიიღო გადაწყვეტილება პრემიერ-მინისტრობის კანდიდატად ირაკლი ბარიბაშვილის დასახელების თაობაზე.
ეხა ჩვენ ვართ ხელისუფლება, ჩვენ მართავთ. Да, ასე მივედით ახალ პოლიტიკურ რეალობამდე. Პრემიერი გადადგა და მიზეზად ნაციონალების ოფისის შტურმი მოიმიზეზა და მოგვევლინა მეორე დიპრემიერი ღარიბაშვილის სახით, რომელსაც ზუსტად უწინასწარმეტყველებდით თუ რისთვის მოაბრუნა ეს ივანიშვილმა. Და ამ გადასახედიდან უკვე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველაფერი შეასრულა. ოპოზიციის მუდმივი ლანძღვა, ყველანაირ დესტრუქციულ და კონფრონტაციულ ნაბიჯზე წასვლა, ყველას ნაცად მონათლა, ვინც მათთან არაა და მაქსიმალური პოლარიზაცია. დასავლეთიდან კი უკვე რამდენიმე თვეა კრიტიკული გზავნილები არ წყდება. Გარდა იმისა, რომ ამერიკის საელჩომ პირდაპირ მოგწერა, რომ ძალიან გაბრაზებულია, მანამდე სანქციებზე საუბარიც დაიწყო და ახლა ვარ ზღვარზე, როცა უნდა გადავწყვიტოთ. ოცნებას და დასავლეთიდან შესაძრო სრულ იზოლაციას ვირჩევთ, თუ გვინდა წინ გადავდგათ ნაბიჯები და დემოკრატიისა და დასავლური ცივილიზაციისკენ. თუმცა, როგორც ხელისუფლების ქმედებებიდან ჩანს, ყველანაირი წითელი ხაზი მოშლილია და თვითგადარჩენის ინსტინქტი იმდენად არის გამძაფრებული, რომ დანარჩენი ყველაფერი აზრს კარგავს მათთვის, რაც ძალიან სახიფათოა ქვეყნისთვის. ოცნება მთელი ძალით ცდილობს, რომ მომდევნო არჩევნები უბრალოდ რიგით სამეურნეო არჩევნებად შემოგვასახოს და თბილისის მერობის კანდიდატად ექსტრავაგანტულობით გამორჩეული და კონტროვერსიული პროექტების ავტორი კახა კალაძე უკვე მეორედ შემოგთავაზა. არადა კალაძე ქართული ოცნების გენერალური მდივანია და მისი სახელის კორუფციულ სქემებთან ბმას რომ თავი დავანებოთ, ყველაფერზე არის პასუხისმგებელი, რაც ოლიგარქის პარტიას გაუფუჭებია ან უბრალოდ არ გაუკეთებია. ძალაუფლების ლეგიტიმაციის კრიზისში მყოფი ხელისუფლება ამ ძალაუფლების შესანარჩუნებლად თუნდაც უკიდურესად ესად მცირე ლეგიტიმაციის ფარგლებშიც კი როგორც ჩანს ყველაფერზე წავა და ეს მიშელის დოკუმენტის ანულირებამაც ძალიან მკაფიოდ დაგვანახა. დემოკრატიისა და ავტორიტარიზმის გზაგასაყარზე მორიგი დგომისა სას ძალიან ბევრი იქნება დამოკიდებული თვითმართველობის მომავალ არჩევნებზე, რომელიც უკვე იქცა რეფერენდუმად. მიუხედავად იმისა, ოცნება დაარღვევს თუ არა ხალხის, ოპოზიციის და დასავლეთის წინაშე დადებულ პირობას და უკვე გადაწყვიტა რომ დაარღვევს. Ჩვენ დავალთ ამ რეფერენდუმზე და ჩვენ დავამარცხებთ ქართულ ოცნებას და ქართული ოცნება იქნება იძულებული რომ ჩაინიშნოს ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები. ვიციან რომ ისინი 53% ვერ დააგროვებენ. მართლი პარტია ყველაფერს აკეთებს იმისთვის რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება და აქ დღეებზია საუბარი სინამდვილეში. როგორც ჩანს, ოცნებამ მათ მიერ ჩატარებული შედაკვლევით ნახა, რომ თვითმართველობის არჩევნებზე 53%-ის აღების პრობლემა უდგას და ვადამდელის გასაუქმებლად დასავლეთის წინააღმდეგაც კი წავიდა. ოპოზიციაში კი სტრატეგიები შეჭიდილია. ნაწილი მრავალფეროვანი ერთობისკენ იხრება, ნაწილისთვის კი გამარჯვების გზა მესამე ძალის ფორმირებაზე გადის და ამბობენ, რომ არჩევანი მრავალფეროვანი უნდა იყოს, რაც ოპოზიციური ხმების სრულ მობილიზებას უზრუნველყოფს. და ამ საკითხთან დაკავშირებით ბევრი სხვადასხვა მოსაზრება ისმის, თუმცა რომელი სტრატეგია იქნება უფრო მომგებიანი, რომელი არა. თუმცა ერთი, რაც ნამდვილად ცხადია, ის არის, რომ გარკვეული დონის კოორდინაციის გარეშე ბიძინა ივანიშვილის დამარცხება მისივე ფინანსური და ადმინისტრაციული რესურსის გათვალისწინებით ძალიან რთული ამოცანა იქნება. ახლა მთავარია არსებული მომენტის სიმძიმე და ისტორიული მნიშვნელობა გაიაზროს როგორც საზოგადოებამ, ასევე მას შემდეგ ოპოზიციამ უპასუხოს ამ საზოგადოების დაკვეთას. წესით ოპოზიციისთვის 2020 წლის არჩევნები გაკვეთილიც უნდა ყოფილიყო, როცა მხოლოდ განწყობის დემონსტრირების იმედზე დარჩნენ და გაყალბების სრული მასშტაბი და სურათი დოკუმენტურად ბოლომდე ვერ ასახეს. მაქსიმალურად ეფექტურად უნდა მოხდეს ახლა ამ რესურსების გადანაწილება შემდეგი არჩევნებისთვის. ადგილზე კომპეტენტური დამკვირვებლების მობილიზება იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე უნდა გამოიყენონ საკუთარი პოლიტიკური რესურსი საგარეო დონეზე და რაც შეიძლება მეტი საერთაშორისო დამკვირვებლის ჩამოსვლა მოხერხდეს. ადგილობრივმა არასამთავრობოებმაც მაქსიმალური რესურსი უნდა ჩადონ, რომ რაც შეიძლება მეტ ადგილზე გადანაწილდნენ დამკვირვებლებად და უკლებლივ ყველა დარღვევის ასახვა მოხდეს ოღონდ მტკიცებულებებით. და თუ ეს ყველაფერი მოხერხდება, შესაძლოა მიშელის გადაგდება ბოლო ტრიუკი იყოს, რომლის ჩატარების შესაძლებლობაც ოლიგარქს ამ ქვეყანაში მიეცემა. Тико ძალიან საინტერესო მიმოხილვა იყო, რა თქმა უნდა, ყველაფერი ვერ აისახებოდა, თუმცა გამოჩნდა ამ კოლაჟში ადამიანი, რომელიც წარმოადგენს სიახლეს პოლიტიკურ ველზე. ეს არის გახარია. ზოგადად გახარიას გამოჩენა არის ის, რაც ფაქტობრივად შეუძლებელს ხდის იმ 53%-იანი შეთანხმებით ნაკისრი
ასე ვთქვათ, ნიშნულის გადალახვას. მიუხედავად იმისა, რომ ანულირებულად გამოაცხადეს ეს 53%, მაინც ჰაერში არ დაკიდებული და დღეს ელჩმა დეგნანმა კვლავ გაუსვა ხაზი იმას, რომ ამ შეთანხმების ყველა ძირითადი კრიტერიუმი იმუშავებს. ედისონის კვლევის შედეგებით, რომელიც ჩვენ გამოვაქვეყნეთ, ჩემი ინფორმაციით, ხვალ უკვე ამერიკის საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის კვლევის შედეგებიც უნდა გამოქვეყნდეს ყველანი ინტერესით ველოდებით. მაქვს მოლოდინი, რომ ქართული ოცნების პარტიული რეიტინგი პროპორციული არჩევნების ნაწილში ვერ უახლოვდება ვერანაერად არათუ 53-ს, არამედ 40-ს. კი, ქართული ოცნების ხმების მთავარი პრობლემა ახლა გახარია არის, იმიტომ რომ გახარიას შეუძლია ქართულ ოცნებაზე გაბრაზებული ამ მრჩეულის გადაკაჩვა, ასე ვთქვათ, მისკენ და გახარია იყო ფაქტორი იმ ნაწილშიც, რომ ვერ მოხერხდა, აი მაგალითად ვერ მოხერხდებოდა, რაც ივანიშვილმა მაგალითად გააკეთა 2012 წელს, რომ მთლიანი სპექტრი შეკრებული იყო ოპოზიცია. ამ შემთხვევაში აქ გახარია ნაწილიც თამაშობს. გახარია, რა თქმა უნდა, ნაწილიც კი არა, გადამწყვეტი იქნება, მაგრამ ჩემი მოკლე კითხვა უკავშირდება პრობლემას, რომელიც აქვს საქართველოს მოქმედ ხელისუფლებას. ეს არის ლეგიტიმაცია. ფაქტია, რომ კრიტიკულ ზღვარზეა დასული დასავლეთის ნდობა ივანიშვილის ხელისუფლების მიმართ, რომელსაც უკვე პირდაპირ უპირო ხელისუფლებას ეძახიან. ფაქტია, რომ ღარიბაშვილი საზღვრის გარეთ ფაქტობრივად ვერ გადის და არც ერთი ოფიციალური დონის შეხვედრა არ გამართულა მთლიანდამდე ხნის განმავლობაში. ჩვენი მონაცემებით ეს ოფიციალური ვიზიტები უფრო ჩაიშალა იმის გამო, რომ განსაკუთრებით ევროპული სახელმწიფოების წარმომადგენლებმა თქვეს, რომ ასეთი მიდგომების და ასეთი პოლიტიკის და გამონათქვამების პირველ პირს ჩვენი მეგობარი საქართველოდან ჩვენ უბრალოდ ვეღარ შეხვდებითო. ანუ ღარიბაშვილი შეგვიძლია ვთქვათ, რომ ოდნავ გრძელვადიან პერსპექტივაშიც ივანიშვილისთვის უკვე გაჭრილი და გადასაგდები კარტია, ხო? თუმცა ივანიშვილს აქვს ეს უპირატესობა, რომ მას შეუძლია ეს ადამიანები ცვალოს და მრავალჯერადი გამოყენების ერთჯერადი პრემიერები გამოიყენოს. მაგრამ თავად ივანიშვილის და ქართული ოცნების ხელისუფლებას 53%-ის ვერ მიღწევის შემთხვევაში დაემუქრება თუ არა ლეგიტიმაციის ისეთი პრობლემა, რომ ის იძულებული გახდება რიგ არეში არჩევნები დაიწყოს. კი, ეს არის ახლა რაც შეიძლება ვიმუშაოთ. მათ შორის ამ არჩევნებზე თუ საუბრობთ დასავლეთის, აი იმიტომ ასე ვთქვი, რომ ძალიან მნიშვნელოვანია აღირიცხოს მე, იმიტომ რომ დასავლეთის ლეგიტიმაცია ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი გადამწყვეტი ფაქტორი არის შემდეგ უკვე არჩევნების გაყალბების ნაწილში და აღიარება არაღიარების ამბავში. 53%-ს თუ ვერ აიღებს, რაც არ უნდა გააუქმოს ეს ხელშეკრულება და ანულირებად გამოაცხადოს, ისედაც ამწვავე კრიზისში შესულს, რა თქმა უნდა, უფრო უარეს მაინც ეკიდება ყოველთვის როგორც არ უნდა გადახიოს ეს ხელშეკრულება. თინათინ ერაძე გახლავთ ჩვენი პოლიტიკური ხაზის ასე ვთქვათ მიმხილვი, რომელმაც მთელი ეს სატელევიზიო სეზონი ესე ქრონოლოგიურად საინტერესოდ დაგვანახა, გაგვახსენა ბევრი ისეთი რამ, რაც საინტერესოა იმისთვის, რომ დასკვნები გამოვიტანოს.